დილამშვიდობის და დილამშვიდობის, როცა ყავა გინდა, მაგრამ აქ ესეთი ამბავი დაგხვდა დილით. ნახეთ რომელი საათია? 5 სარაკლია, მაგრამ 7 არის საათი გამიჩერდა და ელემენტს საშველი ვერ დავაყენე. დავრეცხოთ. მაგრამ ჩემი შევასულ მინდოდა რომ გამესინჯა შვრეის რძე, რომელსაც მე თვითონაც ვაკეთებ. გამიკეთებია, გამომიყენებია ცხობაში, ყველაფერში დატესტილი მოხდა. საშინოდ ბევრი შაქარი აქვს და ვანილის არომატიზატორი აქვს. ანუ თვითონ ვანილი არ არის. ამიტომ 7 ლარი მივიცი ფასდაკლებით და დავლევ მაინც რა ვიცი. რა ვარგაჭმევენ შენ, მოდი. გაიწიე ცოტა თავი. ხორცი და პური. ნუ აჩხუბები, ჩემი სიყვარული ბავშვია ბიჭო. აქ განშველებლად მუშაობ ხოლმე. ჩემი სარეცხე. ჩვენ ფიჩები გულთეთ რა. ჩემი ყავა. დამთხოვული პაპიროსი და დავიწყოთ დილო. ეს მომისპეს უკვე.
ეს ყველა ესეც როლერი ზოგადად რო ვკითხოთ მე ამ ფიჩროს პროვი ჩემ მოსაწონი შუქი ვერ დავაყენე სახში ვერ ვანთებ შუქს მოვედი ამოვბარგდი ყაბაბიც მოიქონა რა ვიყიდეთ ორ ნაბიჯში ჩემ მთელი დღე სანამ სამუშაოდ და სამსახურებში გავალ. ეგ არის ვარჯიში, სახლის დალაგება, სადილის მომზადება. რა ვიყიდე? ფასდათმობა. 28 კლარად ვიყიდე ყველაფერი. დასახელდად დამარტივია ბატადი შოვე. ნორვეგიული ორაკულის სიამგის ფილე. ნორის ფორცხლები მოხდა. დაბუკეთ. მიქსი. თექვსმეტი და 99-ად ჰქონდათ ფასდაკლებით. ანუ 17 ყარად და ჯანსაღებისთვის არის იდეალური. შიმშილის წამალი. რამდენიმე შევდება აიღე ჭამექში არ ხარ მარტოხადი არასდროს. საერთოდ პომიდორი. ვახრახოში. ჩემს პატარა ხრიკებს გაგიზიარებთ თუ ვინმე ჩემსავით ებრძვით ჭარბწონიანობას როცა მოგინდებათ ზედმეტად ტკბილი და არ გაქვთ პროტეინის იოგურტი არ გაქვთ არაფერი საზამთროც არ გაქვთ ყავაში ჩაყარეთ ოდნავ მეტი დარიჩინი დარიჩინს აქვს თავის სიტკბო დაარეგულირეთ თქვენ როგორ გემოც მოგწონთ დარჩინი ატკბობს ყავას იდეალურად და ჩათვალეთ რომ სვავთ ტკბილ ყავას და არის ძალიან გემრიელი და როცა კვერცხს მე ერთმანეთ ავოკადოსთან ერთად ამ კარაქში შემწვართ რამოდენიმე ღერი ოხრახოში დავუმატეთ ეს არის ჩემი ხრიკები და კიდევ წინ რო წავიწევი კიდევ გაგიზიარებთ ეს ვაშლი და ატამი ერთად არიან, ჩემ დარჩინი ყავით. ტკბილია. წავედი ახლა მე უნდა დავერეკო ამ სიცხეში თავისუფლებაზე და შემოგიერთდებით. ალბათ მეორე ვიდეოსაც გავაკეთებ. ბედნიერი დღე თქვენ.